გამარჯობა, მე ვარ ატი ანდრონიკაშვილი. საქართველოს კალბუს ეროვნული ნაკრების მოთამაშე და ეს არის ჩემი ჩანთა. როგორც ყველა კალბურთელს ერთი წყვილი ბოტასი სულ გვიდევს ხოლმე ჩანთაში. კევინ დურანტის ბოტასებია, ბავშვობიდან ძალიან მომწონს, თვითონ მოთამაშე და სუსტილობი რომ ქონოდა მისი ბოტასები. ერთი წყვილი შორტი, ასე ვთქვათ, სულთან გიდევს. მაინც არ იცი რა შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, ზედმეტად გაოფლიანიან. ამ მაგდა გვარი და სულ გვიგდია ერთი წყვილი შორტი, დარწმუნებულა ყველა კალბურთელს, არა მარტო მე. ეს არის ჩემი ჩარჯერი. როგორ იქნება ქართულად? ტელეფონს უმაგრებ. ესე და ვიცი რომ არაზროს არ დამიჯდება, სულთან და მაგ. და მაგ ნაუშნიკები ორი სხვადასხვანაირი. უშუალოდ ტრენაჟორებზე როცა ვარჯიშობ, ვცდილობ რომ ეს ნაუშნიკები მეკეთოს. ძალიან კომფორტული არის და არ მესმის სხვა ადამიანის ხმა და როგორ ვარჯიშობენ და ასე შემდეგ. კომფორტულია ძალიან. მიდევს კიდე ერთი ნაუშნიკი პატარა, ამით მოვდივარ ვარჯიშებზე. გარეთაც ამით დავდივარ და სულ მიგდია ჩანთაში. ესე იგი, ეს არის ჩემი მასაჟორი ბურთი. თქვათ, აი ცუდად მომხვდა მუხლი მუხში, ნებისმიერ ადგილას კუნში, წინა თამაშზე ან ვარჯიშზე. მივდივარ სახლში, ამ ბურთს ვრთავ. ეს ბურთი იწყებს ვიბრირებას. და ვცდილობ, რომ ვიპოვო ის ზუსტი წერტილი, სადაც მომხვდა არაც უცნობა რა. და ვცდილობ, რომ გარკვეული დროის განმავლობაში ეს კუნთი დავამასაჟო და ასე ვთქვათ, გამოვიყვანო ის გემატომა, რაც შეიძლება, რომ ჩადგეს ჩემს კუნთში მორთმის გამო. აქ მიდევს, რა თქმა უნდა, საფულე, დარწმუნებულა, რა მარტო კალათბურთელებს ყველას აქვს ერთი საფულე ჯიბეში. დიდი ხანია ეს საფულე მაქვს. და დამაკ ბოლო ერთის განმავლობაში ძალიან კარგმა ადამიანმა მაჩუქა ეს ბრასლეტი. ზევით აწერია რაღაცაი, მაგას არ განახებთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, შეიძლება უშუალოდ იმ ადამიანისთვის არ არის მნიშვნელოვანი. სულთან მქონდა ეს წელი, რაც ჩავატარე ჩემი ტრამვის შემდეგ, სულ გასახელში მედო და გასვით თამაშებზე სულთან დამქონდა და ხურდებიც მიყრია რა, დარწმუნებული ვარ, ყველას უყრია ხურდები თავის შემდეგში. ეს იყო ჩემი ჩანთა, დარწმუნებული ვარ, ყველა ჩემ გუნდოს ზუსტად იგივენაირი ნივთები დააქვს თან ვარჯიშზე. იმედი მაქვს გოგასთან ერთად თუ მომიწევს ერთხელ მაინც თამაში NBA-ში, ჩანთის გამოსვლაზეც დავფიქრდები და ახალი ნივთების დამატებაზე. მოგეწონა ვიდეო? სხვებიც და გაინტერესებს. ევროპოპზე დავიწყეთ რამდენიმე ახალი პროექტი. ნახეთ და შეგვიფასეთ. მომდენო თვეების განმავლობაში ბევრ ჩანთაში ჩავიხედავთ, დავსვათ აბსურდულ შეკითხვებს, მოვისმენთ საკამათო არგუმენტებს და ბევრს ვისეირნებთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს და გამოგვიწერეთ, რამე არ გამოგრჩეთ. აბა, შეხვედრამდე.